კითხების დასმით ჩვენ ფრაქციასთან შეთანხმებული მაქვს ეს პრეროგატივა, რომ მე დავსვა პირველი შეკითხვები და შემდეგ ქალბატონია და ქალბატონი ნატო ჩხეიძე და ჩვენი ფრაქციის წევრები დასვამენ შეკითხვებს კონკრეტული მინისტრებისადმი. პოზიტივით მინდა დავიწყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად განმუხტოთ სიტუაცია და შეიქმნა სამუშაო ვითარება და არა დაძაბული. ბატონ გიორგი, თქვენს მიერ წარმოდგენილ შემადგენლობაში რა თქმა უნდა არიან ის მინისტრები, რომელთა საქმიანობასაც ჩვენ კარგად ვიცნობთ. ბევრი მათგანი ჩვენი თანამებრძოლი იყო ბოლო ამ 10-12 წლის მანძილზე. მათთან ერთად უპირისპირდებოდით ჩვენი ძალადობას იმ რეჟიმს, რაც ქვეყანაში დაამყარა წინამართველობამ. ამ კანდიდატთა შორის არიან ქალბატონი თეა წულუკიანი, ბატონი კახი კახიშვილი, ბატონი ვიქტორ დოლიძე, ბატონი სოზარ სუბარი. ჩვენ ძალიან ბევრი მოვლენა ერთად გავიარეთ. ასე რომ ჩვენ დავსვამთ კონკრეტულ და მწვავე შეკითხვებს სხვა მინისტრებთან მიმართებაში, მაგრამ ჩემი მხრიდან მინდა დავაფიქსირო მხარდაჭერა კონკრეტული მინისტრებისადმი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კომპეტენტური მინისტრი გვყავს კანდიდატი ამ შემთხვევაში, ქალბატონი თეა წულუკიანის სახით. ძალიან კარგად და კომპეტენტურად უძღვება ქალბატონი თეა იუსტიციის სამინისტრო საქმიანობას და იმ რეფორმებს, რაც დღეს ურთულეს რეფორმებს, რაც ამ სფეროში ვითარდება. ჩვენ ასევე და მე ძალიან პოზიტიურად ვაფასებთ კახა კახიშვილის საქმიანობას იმ პოსტზე, სადაც იყო ძალიან რთული პრობლემები მოგეხსენება და მიდი სისტემის ჰუმანიზაციის პროცესი ახლა. არაერთი ნოვატორული იდეა და პროექტი ხორციელდება, რასაც მე უაღრესად ვაფასებ და დიდი მადლობა კახის ამისათვის. ამით იმისით გვამინდა, რომ თქვენს მიერ წარმოდგენილ მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობაში ბევრი მინისტრია, რომელსაც კანდიდატია, რომელსაც ჩვენ ხარს უჭერთ, იგივე ჯანდაცვის მინისტრი, რომელთანაც პატარა შეკამათება მომივიდა მე საგარეჯო საარჩევნების ბრძოლობისას, მაგრამ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ცე ჰეპატიტის იმ პროგრამის განხორციელებისათვის, რამაც ჩვენ ქვეყანაში თაობები იხსნა. და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, დიდი მადლობა, და მე მიხარია, რომ ეხა მოვისმინე კიდევ ახალ ეტაპზე გადავა ამ პროექტის რეალიზაცია და კიდევ არაერთ ადამიანს შეუნარჩუნდება სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ეხლა გადავალ იმ მინისტრებზე, იმ კანდიდატებზე უფრო სწორად, რომელთა მიმართებაშიც მე ვფიქრობ აბსოლუტურად კონკრეტული პოზიცია გვაქვს და ეს საჯარო დავაფიქსირეთ ჩვენ სატელევიზიო გამოსვლების დროსაც. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ კანდიდატებმა იციან ჩემი და ჩვენი გუნდის პოზიცია მათთან მიმართებაში. როცა პარლამენტის პირველი სხდომის დროს მე შემოვედი ამ დარბაზში, ჩვენ დავდეთ ფიცი, პარლამენტის წევრის ფიცი. და იქ არის შემდეგი სიტყვები, რომ ჩვენ კეთილსინდისიერად უნდა შევასრულოთ ჩვენი ფუნქცია, ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს და უნდა ვიბრძოლოთ სიმართლისათვის. და მე ჩემ ფუნქციას ხედავ იმაში, რომ ეს წარე სიმართლე პირდაპირ ვთქვათ, ღიად ვთქვათ და ამ პრობლემებზე ღიად ვისაუბროთ. ვის არ ვუჭერ მე მხარს და ვის არ ვუჭერთ ჩვენ მხარს წარმოდგენილ კანდიდატთა შორის? ეს არის კულტურის მინისტრობის კანდიდატი ბატონი მიხეილ გიორგაძე, მან იცის ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. მთავარი თემა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, საყდრისთან დაკავშირებული პროცესები და მოვლენები. მართალია, ბატონი გიორგაძე თვლის, რომ სწორად მოიქცა და შემაშფოთებელია თქვენი განცხადება პირდაპირ გეტყვით, რომ არ ნანობთ იმას, რომ ხელი მოაწერეთ მაშინ იმბრძანებულებას და დღესაც დაუშვებდით საყდრისის აფეთქებას. შემაშფოთებელია ეს განცხადება. თქვენ თქვენი ბრძანებულებით, რომლის თანახმადაც მოუხსენით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, უძრავი ძეგლის სტატუსი საყდრის, მეორე დღეს აფეთქდა საყდრისი, დაუშვით ამ ძეგლის განადგურება. მე არ დაგისვამთ კითხვას, გძნობთ თუ არა პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ თქვენი განცხადებებიდან კარგად ჩანს, რომ თქვენ ამ პასუხისმგებლობას არ გძნობთ და ვერ გძნობთ. ამიტომ ერთადერთი რამის დაპირება შემიძლია მე ახლა ამ პოსტიდან თუ ამ სიმაღლიდან, რაც არის, ისე მერჩივნა ქვემოთ მჯდარიყავი ქვედაიარუსზე, უფრო თავისუფლად ვისაუბრებდი.
ცუდია, როცა თქვენ ვერ გრძნობთ ამ პასუხის გებლობას და მე გარწმუნებთ, რომ ერთჩვენიერ დღეს თქვენ აგებთ პასუხს ამის გამო, საყდრისის დანგრევის გამო და როცა ციხეში მოხვდებით, ბატონო მიშა, მაშინ ბევრი დრო გექნებათ იფიქროთ, სწორად მოიქეცით თუ არ მოიქეცით, როცა იმ ბრძანებულებას მოაწერეთ ხელი. ეს ერთი, მეორე. ყველასათვის კარგად არის ცნობილი, რა განუკითხაობაა საქართველოს მუზეუმებსა და საცავებში. სულ რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ კადრები, როგორ დაიტმორა ხელოვნების მუზეუმი. თქვენ გააკეთეთ განმარტება, რომ ეს იყო რაღაცა გრუნტის წყლები და ასე შემდეგ. ფიქრობთ იმაზე, რომ ნადგურდება საცავები, ნადგურდება უნიკალური ნივთები, ექსპონატები. და ეს პროცესი, მიდის განადგურების პროცესი, თითქმის ყველა საცავში ძალიან მძიმე ვითარება არის. ასევე არ არის დაცული ჩვენი არქეოლოგიური ბაზები და მუზეუმები საქართველოს მასშტაბით, იგივე დუშეთის არქეოლოგიური ბაზა გაიძარცვა, 2600-ზე მეტი ექსპონატი იქნა მოპარული დუშეთის არქეოლოგიური ბაზიდან. დაინტერესდით თქვენ ამითი და საერთოდ სტატისტიკა გაქვთ თუ არა, მუზეუმები როგორ იძარცვება, ვინ ძარცვავს, რა ხდება ამ სფეროში და საერთოდ რა ვითარება. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არც დუშეთის არქეოლოგიური ბაზის გაძარცვის საკითხს მოიკითხავდით. შემდეგი საკითხი, რაც ასევე აიპრესმა გაავრცელა თავის დროზე ერთ-ერთი კომპეტენტური სააგენტოა სხვათა შორის ეს ინფორმაცია, და მე გამეხარდება, რომ ჩვენ გვყავდეს ისეთი მინისტრები, რომლებიც არაზროვნებენ კერძო ინტერესების სასარგებლოდ და აზროვნებენ სახელმწიფოებრივი ინტერესების სასარგებლოდ. აიპრესის მიერ გავრცელებული ინფორმაციიდან გამოჩნდა, რომ თქვენ, როცა იყავით მინისტრი, თქვენს მიერ დაფუძნებულ კომპანიას Easter Promotions-ზე ვსაუბრობ, მე სხვადასხვა ჯაზ ფესტივალებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 2 მილიონზე მეტი გადაურიცხეთ. აი ეს არის მაგალითი იმისა, როგორ არ უნდა იქცეოდეს სახელმწიფო მოხელე, მაღალი რანგის სახელმწიფო მოხელე, და როგორ არ უნდა იყენებდეს ის სახელმწიფო სახსრებს კერძო ბიზნესის, მისი პირადი ბიზნესის სასარგებლოდ. ძალიან წუხვა, რომ მიხდება მე ამ თემებზე საუბარი. ჩვენ იმაზე უნდა ვლაპარაკობდეთ დღეს, როგორ გადავარჩინოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი ხელოვნება, ჩვენი განათლების სისტემა. მე მოხარული ვარ, რომ პრემიერის გამოსვლაში აღინიშნა თავარი პრიორიტეტი იქნება განათლების მიმართულება 2017 წელს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ თქვენთან მიმართებაში, ბატონო მიშა, ძალიან ბევრი შეკითხვები კი არ არის. უბრალოდ პირდაპირ ვამბობ, რომ პასუხი უნდა აგოთ თქვენ კონკრეტულად საყდრისთან მიმართებაში, სადაც დანაშაული გაქვთ ჩადენილი და სხვა დანარჩენ თემებზე მერე სხვა დროს ვილაპარაკოთ, გვექნება ამისი საშუალება. განათლების მინისტრთან მექნება ესეთი შეკითხვა, ძალიან აქტუალური იყო თქვენი შეფასება ქართული ზღაპრების და კომბლესთან მიმართებაში. მე არ ვიცი რა არის ნეგატიური ქართულ ზღაპრებში და ცოტა არ იყოს უხერხული იყო თქვენი მხრიდან ქართული ზღაპრების რევიზია, ამ სტილში რევიზია, იმის მაგივრად, რომ ჩვენ ახალთაობას უნერგავდეთ ჩვენი ქართული ზღაპრების სიყვარულსაც და ჩვენი ეროვნული გმირების თუ ისტორიული პერსონაჟების სიყვარულს. ჩვენ სამწუხაროდ გამოვდივართ და ამ ყველაფერს ვაკნინებთ, ეს ძალიან ცუდია. მე თქვენგან მაინტერესებს გვიამბოთ იმის თაობაზე, რას გეგმავთ განათლების სისტემაში, ვინაიდან 2017 წელი პრეზიდენტმაც გამოაცხადა განათლების წლად ამ ქვეყანაში. ეროვნული ღირებულებები იქნება თუ არა შენარჩუნებული განათლების ქართულ სისტემაში, რა იქნება თქვენი პრიორიტეტი? დღეს არის უმძიმესი ვითარება, ახალი თაობა ვეღარ არკვევს, ვინ იყო ვახტანგ გორგასალი, დავით აღმაშენებელი. ახალ თაობა სკოლის მოსწავლეებს არ სჯერათ, რომ არსებობდა ცოტნე დადიანი. ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა, ქუჩის გამოკითხვა და კატასტროფული შედეგები გვაჩვენა ამან. ძალიან დიდმა ნაწილმა ამ გამოკითხულთა შორის აღნიშნა, რომ რუსთაველი, შოთა რუსთაველი არის საქართველოს მეფე. ან ძალიან დიდმა ნაწილმა არ იცის ვინ არის. რაღაცა ნაწილი ამბობს, რომ ეს არის გამოგონილი პერსონაჟი იყო დასახელებული სვიმონ თბილელი და არა შოთა რუსთაველი. ჩვენ გვაქვს კატასტროფული ვითარება განათლების სისტემაში.
და მთავარი მიმართულება უნდა იყოს არა დაცინვა და გაქილიკება ჩვენი ეროვნული ფასეულობების, გმირების, ზღაპრების, ისტორიული მოვლენების თუ პერსონაჟების, არამედ მათი წარმოჩენა და ჩვენი თაობების გაზრდა ამ ეროვნულ ღირებულებებზე. შემდეგი შეკითხვა. მიუახლოვდები გარემოს დაცვის მინისტრს, მანამდე მინდა შინაგან საქმეთა მინისტრს ვესაუბრე გუშინ, კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის სამართველოს საქმიანობაზე გაამახვილა მან ყურადღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის სამართველო ტექნიკურად გადაიარაღდება და ძალიან კარგია, რომ ეს ცვლილებები წავა ამ სამართველოში. აუცილებელია ამ სამართველოს გაძლიერება, საშტატო ერთეულების დამატება, იმიტომ რომ მე ბევრჯერ ვარ დაკითხულიც და ნამუშევარი უბრალოდ როგორც მოწმე ამ სამართველოსთან და მე ვხედავ, რომ ძალიან წირი შესაძლებლობებია, მიხარია, რომ თქვენ სამჩნევთ ამას, მაგრამ სხვა მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ხო არ ფიქრობთ, რომ უნდა შეიცვალოს ფუნქციური დატვირთვა თვითონ კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის სამართველოს? იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანის უფლებების დარღვევებზე, ვსაუბრობთ იმაზე, რომ უნდა იყოს დაცული ადამიანის უფლებები, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანის უფლებების დაცვა რაღაცა ნაწილ საზოგადოებისა ესმის როგორც მხოლოდ სექსუალური უმცირესობების დაცვა. ეს ასე არ არის. როცა ადამიანების პირად ღირსებას ეხებიან, ესეც არის ადამიანის უფლებების შელახვა. სრული განუკითხაობაა ინტერნეტ სივრცეში, კიბერდანაშაულის კუთხით, ინტერნეტ დანაშაულის კითხვით, რაც არის საერთაშორისო გამოწვევაც. მე მესმის, რომ ეს არ არის მხოლოდ ლოკალური პრობლემა საქართველოსთვის, მაგრამ აუცილებელია და ჩვენ ამ კანონპროექტს შევთავაზებთ პარლამენტს, კიბერდანაშაულიც იყოს გათანაბრებული სისხლის სამართლის დანაშაულთან, იმიტომ რომ როცა მე მუქრებიან, ესეც არის სისხლის სამართლის დანაშაული და მნიშვნელობა არ აქვს მე ქუჩაში მემუქრებიან თუ ინტერნეტ სივრცეში. როცა მე პირად ღირსებას მილახავენ და მე მაქვს ამისი თქმის უფლება. იცით რატო მაქვს? მე ვარ ის ადამიანი, ვინც უკიდეგანო ლანძღვაგინების და ფურთხის ობიექტი ვიყავი მთელი ამ 12 წლის მანძილზე, ვისთვისაც ძალიან ძნელი იყო პოლიტიკაში შემოსვლა და დამკვიდრება, ვინც იყო ათასგვარი ცილის წამების, დარტყმების ობიექტი და ამას ბევრი ვერ გაუძლებს. ადამიანი თვითმკვლელობამდე მივა, ღირსების ისეთ შელახვასთან აგვაქვს ჩვენ საქმე და ეს ეხება ყველა სფეროს, მარტო პოლიტიკაში შემოსულ ადამიანებს კი არა. შავი პიარი მძვინვარებს მეცნიერების მიმართულებით, შავი პიარი მძვინვარებს ბიზნესის მიმართ. ჩვენ ვეღარ ვხედავთ არენაზე, მინდა დააკვირდეთ, საზოგადოებისთვის ცნობილ სახეებს, რომლებიც რაღაც შეფასებას გააკეთებენ პროცესებთან მიმართებაში. ეს ხალხი გაურბის სწორედ დარტყმებს ინტერნეტ სივრციდან, დარტყმებს შავი პიარის ტექნოლოგების მხრიდან. და მე ვფიქრობ და მაინტერესებს თქვენი აზრიც, როგორ უნდა მოხდეს რეორგანიზაცია ამ სამართველოსი და რა დახმარება გჭირდებათ ჩვენგან, რომ ჩვენ ვამზადებთ ამ საკანონმდებლო პაკეტს და კარგი იქნება თუ ერთობლივათაც ვიმუშავებთ ამ მიმართულებით. შემდეგი შეკითხვა მე მექნება ენერგეტიკის მინისტრთან, ძალიან მოკლედ. ძირითადი აქცენტი, როგორც მე ვხვდები, მე არა ვარ ენერგეტიკის სპეციალისტი და თავს არ დავდებ, რომ ყველა სფერო მესმის, მაგრამ რასაც მე ვხედავ, აქცენტი აღებული არის ჰესების მშენებლობაზე, მაგრამ მე იმასაც ვხედავ, რომ 21 საუკუნეში ცივილიზებულ სოფლიოს და წამყვან ქვეყნებს აღებული აქვთ აქცენტი მზის ტურბინებზე, ქარის ტურბინებზე, სულ სხვა ტექნოლოგიებზე და არა იმ გუშინ წილდელ დღეზე, რაზეც ჩვენ ვაქცენტირებთ დღეს სამწუხაროდ ამ მიმართულებით. რატომ ხდება ასე, ეს მაინტერესებს, იქნებ განგვიმარტოთ. ქალბატონ თეასთან მექნება ესეთი შეკითხვა. ძალიან დიდ ვნებათ აღელვას იწვევს საზოგადოების ნაწილში ID ბარათების თემა. ჩვენ ვიცით, რომ უამრავ ადამიანს არ სურს აიღოს ID ბარათი, მაგრამ ჩვენ უნდა მივცეთ მათ არჩევანის საშუალება. ხომ არ ფიქრობთ, ქალბატონო თეა, რომ კარგი იქნება დაუშვათ იგივე ქაღალდის პასპორტების პირადობის მოწმობების დაშვებაც როგორც ალტერნატივა და ამ ქაღალდის ჩვეულებრივ პირადობის მოწმობაზე დაფიქსირებული იყოს საიდენტიფიკაციო მონაცემები? ეს უკვე დეტალებია და ამაზე შეიძლება საუბარი. მთავარი რაც არის აქ, ეს არის მნიშვნელოვანი, ადამიანებს არჩევანის თავისუფლება
მივცეთ ჩვენ და ვისაც არ უნდა აიდიბარათ, იმას კონდეს საშუალება, რომ ჩვეულებრივი ქაღალდის ხასუს ამამას პასპორტი ან პირადობის მოწმობა მიიღოს. მე არ დაუჭერ მხარს ბატონ გიორგი და ვერ დაუჭერ მხარს გიგლა აგულაშვილს, გარემოს დაცვის მინისტრობის კანდიდატს, მან ეს გადასარევათ იცის. ზუსტად ერთი წლის წინ ამ დროს ჩვენ შიმშილობდით მთავრობის სახლის წინ. და მაშინ სხვათა შორის მთავრობის არც ერთი წევრი არ გამოსულა მოშიმშილეებთან, რომ ელემენტარულად ეკითხათ, როგორ ახართ. იქ არავინ არ მოსულა, არ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები სხვათა შორის, რომ შემოწმებინათ ჯანმრთელობის მდგომარეობა მოშიმშილეების. დღეს ჩვენ პარლამენტში ვართ ფრაქციას წარმოდგენილი და საშუალება გვაქვს ჩვენ ღიად დაგისვათ შეკითხვები. მაშინ ჩვენ შიმშილობდით იმის გამო, რომ მოხდა საგარეჯოს არჩევნების გაყალბება და ამ არჩევნების გაყალბებაში პირდაპირ მონაწილეობდით თქვენ, ბატონო გიგლა. თქვენაირი მინისტრი იმიტომ არ უნდა ყავდეს ამ ქვეყანას, რომ თქვენ დადიოდით გაშლილი ლეპტოპით ხელში იორმუღალოს სოფლებში. ატყუებდით უსინდისოდ იქაურ მაცხოვრებლებს, ეუბნებოდით, რომ ირმა ინაშვილმა ღორის თავი დაკიდა მეჩეთზე. დიახ, დიახ, ამას ამბობდით და უამრავი მოწმე მყავს ჩაწერილი, რომელიც ამას დაგიდასტურებთ. და მიზანმიმართულად აღვივებდით რელიგიურ შულს, ცილს გწამებდით და აწარმოებდით ჩვენ წინააღმდეგ უზნეო კამპანიას. მე ვისურვებდი, რომ ჩვენ გვყავდეს მინისტრები, რომლებიც როცა საარჩევნო პროცესში არიან ჩართულები, მაქსიმალურად შეინარჩუნებენ, დაიცავენ კანონს, არ ვამბობ მხოლოდ ამას, შეინარჩუნებენ ზნეობას და არ დაკარგავენ სახეს. თქვენ სახე დაკარგეთ საგარეჯოს არჩევნებში. თქვენ ჩაიდინეთ, იყავით თანამონაწილე არჩევნების გაყალბების, ეს სისხლის სამართლის დანაშაულია არჩევნების გაყალბება. ეხა მშვიდად მიყურებთ, ბატონო გიგლა, ფიქრობთ, რომ გადარჩით. წლები გავა, სააკაშვილსაც ეგონა, რომ გადარჩა. მაგრამ მერე ჩემი მარჯვენა ხელით გავრცელებული კადრებით დაემხო. რა თქმა უნდა, მე არავის არ უკარგავ ღვაწლს და ვიცი, რომ როარა ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ამ ბრძოლაში, ჩვენ ვერ შევძლებდით იმ რეჟიმის განეიტრალებას, მაგრამ ერთობლიობაში ყველაფერი მოხდა ისე, როგორც მოხდა და თქვენც ნუ გეკნებათ იმედი, რომ აი ესე იჯდებით და მშვიდად მიყურებთ. ისევე როგორც მიშა გიორგაძე, თქვენც აგებთ პასუხს დრომოვა. ეხლა დროს არ დავკარგავ იმაზე, რა ხდება ხეტყის ჭრის კუთხით და როგორ ნადგურდება ტყის მასივები ბორჯომში, როგორ ნადგურდება ტყის მასივები კახეთში, სადაც თქვენ წინა საარჩევნოთ გარკვეულ პირებს აძლევთ ხოლმე უფლებას, რომ უპრაგუნო ჭრად ხეტყე და ხმა მიცენ თქვენთვის სასურველ კანდიდატებს, ჯერ რესპუბლიკური პარტიიდან და მერე გადასკუპდით ოცნებაში და ეხლა ოცნების კანდიდატებს ეხმარებოდით. ძალიან ცუდია, როცა თქვენ პოლიტიკურ თანამდებობას იყენებთ პოლიტიკური ანგარიშწორებისთვის. ეს არის და ეს. შემდეგი შეკითხვა არ არის, შეკითხვაც არ ამაქვს თქვენთან, უბრალოდ გპირდებით, რომ პასუხს აგებთ თქო. გესმით? შემდეგი შეკითხვა არ არის, ან შეკითხვა არ ვიცი ბატონ ზურაბალავიძესთან. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენ იყავით ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი შემომწირველი. თქვენ ეს არ დაადასტურეთ, აღნიშნეთ, რომ არც ერთი პარტია არასდროს არ დაგიფინანსებიათ, მაგრამ ფაქტებს ვერ გავექცევით. აბსოლუტურად ზუსტი მტკიცებულება გავრცელდა მედიაში. იქ არის თქვენი გვარი სახელი, საიდენტიფიკაციო ნომერი, თქვენი კომპანიის დასახელება. კარგი იქნება აქ მაინც გვითხრათ, აფინანსებდით თუ არა ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ აქ ამაში კი არ არის ტრაგედია, რომ თქვენ ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებდით თუ არა. აი დეპუტატებს შორის, ქართული ოცნების დეპუტატებს შორისაც არიან ისეთები, რომლებიც 2012 წელს ნაცმოძრაობას აფინანსებდნენ. აი საინტერესო ზუსტად ის არის, 2012 წლის ივლისში რო შემოწირულობას იღებთ კიდე ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ, მაშინ როდესაც მთელი ქართველი საზოგადოება კონსოლიდირებულია რეჟიმის წინააღმდეგ საბრძოლველად. და საინტერესოა ისიც, რომ თქვენ ესე ცინიკურად უარყოფთ ამას, რომ ეს მე არ ვიყავი და მე არასდროს არავინ არ დამიფინანსებია. მე გირჩევდით, რომ თუ თქვენ მინისტრობა გინდათ, ტყუილით ნუ დაიწყებთ ამას. იმიტომ რომ ჯობია გამობძანდეთ და თქვათ, რომ დიახ, მე ვაფინანსებდი,
ან მაძალებდნენ და ტერორის ქვეშ ვიყავი, ან უბრალოდ ჩემი არჩევანი იყო ის, მაგრამ არა ტყუილი. ამიტომ მე თქვენ ვერ გენდობით და ნდობას ვერ გამოგიცხადებთ, იმიტომ რომ თავიდანვე ტყუილით იწყებთ ამას. თქვენს კარიერას სახელმწიფო თანამდებობის პირის რანგში. მე გამიგრძელდა სიტყვა, ამიტომ საშუალებ ბატონ ქუმსიშვილზეც გადავალ. მოგვიანებით უბრალოდ ეხა საშუალებას მივცემ ჩემს კოლეგებს დასვან შეკითხვები, იმედი მაქვს.